Ეს აღიარება ქართველი მებრძოლების, რომ მათ შეუძლიათ ღირსეულად იბრძოლონ და ღირსეულად დაიცვან საკუთარი სამშობლო, ასეთია განცხადებები, რომელსაც ჩვენი რესპონდენტები ჰააგის სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით აკეთებენ. ყოფილი სამხედრო მაღალჩინოსნებისა და დიპლომატების განცხადები დადგა პრეცედენტი, რომ პატარა სახელმწიფოსთან გამტყუნა აგრესორი, ოკუპანტი რუსეთი და ეს არის თავისუფლებისთვის ბრძოლის გზაზე, ჩვენი ქვეყნის ერთი დიდი გამარჯვება. გამოძიების შედეგები აბათილებს და წერტილს უსვამს ხელისუფლების ანტიქართულ პროპაგანდის რიტორიკას თითქოს საქართველომ დაიწყო 2008 წლის აგვისტოს ომი. Როგორც ცნობილია, საქართველოს ნაწილში გამოძიება დასრულდა და ითქვა, რომ ქართველ სამხედროებსა და წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნებს ბრალი არ მიუძღვით. Საინტერესო დეტალია, რომ გამოძიების შედეგების ოფიციალურად გასაჯაროებამდე ამ გადაწყვეტილების შესახებ ხელისუფლების პირველი პირები უკვე ინფორმირებულები იყვნენ, თუმცა პრემიერს, პრეზიდენტს და პარლამენტის თავმჯდომარეს არაფერი უთქვამთ. Ისინი ამ დრომდე არ ულოცავენ ქართველ ჯარისკაცებს და ქვეყანას ამ ისტორიულ გამარჯვებას. Ჩვენს რესპონდენტებს სალომე ზურაბიშვილის მხრიდან ამ მიმართულებით რაიმე მოლოდინი არ აქვთ და იხსენებენ მის გაპრეზიდენტებამდე სკანდალურ განცხადებას, მათ შორის მძინარე ცხინვალის დაბომბვასთან დაკავშირებით. ხელისუფლების პირველი პირების უხერხული დუმილი არ უკვირთ ყოფილ სამხედრო მაღალჩინოსნებსა და დიპლომატებს, რადგან ამბობენ, რომ ქართული ოცნებისთვის, რომელიც რეალურ მტერს არ ეძახის და ამ სიტყვის გამოყენების ეშინია, ჰააგის სასამართლოს გადაწყვეტილებას ჩანისფასი აქვს. Ეს აღიარება ქართველი მებრძოლებისა, რომ მათ შეუძლიათ ღირსეულად იბრძოლონ, ღირსეულად დაიცვან თავის ქვეყანა, მათ შეუძლიათ იბრძოლონ თავისუფლებისთვის, ძალიან დიდხანს მუსირებ აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველომ დაიწყო ომი და ამაზ არაერთი ასე თქვა პერიპეტიები იყო, შიგნიდან არავის არ ჯეროდა ეს ყველაფერი თუ ახლა ხელისუფლებასთან მიმართებაში ამას განვიხილავთ, მაგრამ დაესო ამას ყველაფერს წერტილი საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილებით და აქვე დავძენ, თუ კიდე ვინმე დღეს ამასიკით გავედავს ამ თემით მანიპულირებას, ეს არ იქნება უბრალოდ პოლიტიკური განცხადება, ეს უკვე ცილისწამება იქნება, იმიტომ რომ სასამართლოს უკვე გადაწყვეტილება აქვს დადებული, სადაც ნაჩვენებია თეთრი და შავი მხარე და ამიტომაც იქნება, რომ ამ დღიდან უკვე ამ ყველაფერს დაერქმება ცილისწამება. სამართლიანობა მაშინ არის კარგი, როცა ის დროულია. მე მგონი ცოტა ამ ეს გადაწყვეტილების მიღება დაგვიანდა კიდეც საქართველოსთვის, თუ გულახდილი ვიქნებით. ეხლა რაც შეეხება ჩვენი ხელისუფლების გარკვეული პირები, რომლებიც იძახიან, რომ ომი საქართველომ დაიწყო, ნუ ეხლა ჩვენი ხელისუფლების გარკვეული პირები იძახიან, რუსეთი მტერი არ არის რა, და ახლა არ ვიცი რა რეაგირება იქნება და რა ის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საქართველოს მოსახლეობისთვის, საქართველოსთვის როგორც ქვეყნისთვის, ეს უდიდესი გამარჯვებაა. კიდევ ერთხელ ცხადი გახდა ის, რაც აქამდე ისედაც ყოველთვის ფიქრობ, რომ კარგად იყო ნათელი, რომ საქართველო ვერ იქნებოდა ვერენად დამნაშავე 2008 წლის აგვისტოს მოვლენებში. რასაკვირველია, ამას იქნება ძალიან ხანგრძლივი დადებითი გავლენა ზოგადად ამ პროცესის ისტორიულ შეფასებაზე. Da, მიმაჩნია, რომ რასაკვირველია, ყველა ეს ადამიანი, ვისაც ამისიან ჯეროდა, ვინც ამ ანდა, ვინც ამ პროპაგანდას ავრცელებდა, რომ საქართველოს რაღაცა ფორმით შესაძლებელი იყო, რომ საქართველოს ომი დაეწყო რუსეთის წინააღმდეგ საკუთარ ტერიტორიაზე, მისი ეს ნარატივი თავიდან ბოლომდე რასაკვირველია, კიდევ ერთხელ ბოლომდე გაბათილდა. ჰააგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლომ დაადგინა, რომ 2008 წლის აგვისტოს ომში ადგილი ჰქონდა ეთნიკურად ქართველი მშვიდობიანი მოსახლეობის თავისუფლების უკანონო აღკვეთას, წამებას, სასტიკ მოპყრობას და მძევლად აყვანას. დადასტურდა ქართული სოფლებისა და ქართველების კუთვნილი სახლების მასობრივი ძარცვა და განადგურება, ასევე ცხინვალის რეგიონის თითქმის მთელი ქართული მოსახლეობისთვის დაბრუნების უფლებაზე უარის თქმა. საერთაშორისო ტრიბუნალმა თქვა, რომ საქართველოს არც ერთი კონვენცია არ დაურღვევია. სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვან საკითხშიც კი ხელისუფლების პოზიცია ომის დროს დაზარალებული მოქალაქების პოზიციებთან სრულიად აცდენილია. ხელისუფლების უხერხული დუმილი და ისტორიული გამარჯვების არ შემჩნევა კი მთავრობის პოლიტიკაზე ბევრს მიუთითებს, პირველ რიგში იმ ადამიანებისთვის, ვინც რუსეთის ოკუპაცია საკუთარ თავზე გამოსცადა.